Sagamul și dobi se saris curieri exact zahalam pe stamta gaza și uli gagat snupt. Mariupolis bolom de asahabat, operația Ganahta, rusul marmiam, azostal ze șturmi, aviații, artilerii, javșan mancane, bizdețos, halidzali sașoale, bidaitro. I cam de carhnis teritoria ramdeni mesati, zganmoluba și ibombe vodazo, ispolgis informații, tau desmasem scorpla oricali romelit, tau zbunker sa paremda. Kalakism tsuele magamu acorneșe se bamisi video masalat. Vitare bari surtuli, ucrainelii s-au hadroibis snobit, ahla carhane și romosat rusa. Velam hridan da vela sașoale bitesurian, ora samdem șudobiani mokalake im copeba madgan oci baușia, șturmi ramdeni mesatia ganahta. Salome Bokuchava gwirtte bahlamet informații, salome rogoria bolot snobe beazostalidan. Tamta romi uot cronologie urat procese șturmi drezdilit gamtenii sa zdaic ora drosac ori kalisicocle em scorpla șeta kebebs ramdeni mesatis cinci procesi ganahta tavda piruolat Mariupolis Azovstalis teritoriaze, Karhnis teritoriaze, Sahaero ierishi ganhorcilta. Gacita zilieri hanzari amishem de kiko daic o sartileri o brzolevi, asave mokhsenebat Azovstalis Karhnis teritoria ahlaris alkashi rusma jaris kacebmaki teritoriei sa șturmi tageba sa. Gergerovit, ședegebi aris, ucnobi, aseve, arcoldeba informația, dagu pulebis, da, da, șaue bulebis, șesaheb, bolo epizodis, mihedut. Dresu, ca arcolda informația, mi șesaheb, promige, kvebo, da, șetaheba, șetga, cescli, șetcotis, șesaheb, miuheda, watamise, șetaheba, tradițiul, darguia, rusetis, federații, staudacuis, zalebis, armomad, genleba, soreta, mi șemde, kaihsna, cescli, Mariupolis, teritoria ze, am sakit, tandaka, ușirebi, toriu, mharesa, utar versia sarceleps. Cecxlis șetxvati șetanxveba daido, rata mogvextinam șudobiani mokalakeebis evakuatsia. Ucrainelebma daiçqes Azovisa da Ucrainis sheiaragebuli zalebis sacecxle pozitsiebis ganadgureba Azovstalshi, rodesats mat Dumilis rejimi daarguies. Am rejimit isargebles Azovelebma. Isini gamovidnen tavshesapridan da ganatsqildnen svadasva lokatsiaze. Akhla chveni sahaero da saartilerio zalebi anadgureben am lokatsiebs. Cilu nici pe teritoria zavodo Azovstal. Ambroistuis gzeldeba ierishebi Azovstalis karkhanaze. Chavsha tehnikis gamoqenebit qvelapers vaketebt mat mosagerieblat. Mogitsodebt rom moaqtinot dauqovnebliv evakuatsia karkhnis teritoriidan da gadaiqvanot es adamianebi usaptqo Zaporozhyeshi. Tris samkhedro sazgvao floti da artilleria mteli ghamis ganmavlobashi Azovstalis karkhanas utebda. Tsvioda bombebi amis shedegad ori mshvidobiani mokalake, ori kali dagvequpa. At adamians ki svadasva simdzimis დაზიანებები აქვს მიღებული. Მიუხედავად ამ პროცესებისა, უკრაინული მედია ავრცელებს ინფორმაციას, რომ 131-მა ადამიანმა ევაკუაციის ფარგლებში შეძლო ტერიტორიის დატოვება მარიუპოლიდან გამოღწევა, მათ შორის არიან ბავშვები, თუმცა ჯერჯერობით უცნობია, როდის შეძლებენ ისინი ზაპოროჟიამდე მიღწევას. Ამ პროცესებთან დაკავშირებით ქალაქის მერის აკეთებს განცხადებას, ამბობს, რომ პროცესში ჩართულია როგორც წითელი ჯვარი, ასევე გაერო. Პროცესს აკვირდება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია, რომელიც მზადარის საჭიროების მიხედვით ადამიანებს, რომლებიც მარიუპოლს ტოვებენ, დახმარება გაუწიოს. Სამწუხარო, ჩვენ ყოველდღე გვესმის ცუდი ინფორმაცია, ყოველდღე ბომბავენ აზოვსტალს, ყოველდღე უწევთ გმირებს ჩვენი ციხესიმაგრის აზოვსტალის დაცვა. Ახლაც ეს ხდება იქ ზუსტად. მარიუპოლი ბლოკადაშია და ძალიან რთულია გავაკონტროლოთ ის მარშრუტები, რომლითაც ხალხს გამოიყვანენ, თუმცა ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ამისთვის. Მხოლოდ საერთაშორისო ორგანიზაციები ახერხებენ მცირე პროგრესის მიღწევას ამ კუთხით. ჩემი მონაცემებით, მარიუპოლიდან ევაკუაციას 100,000 ადამიანი ელოდება. Სამწუხაროდ, მალე არა მხოლოდ ჰუმანიტარული პრობლემა გვექნება, ბარამეთ ინფექციებთან გამკლავებაც მოგვიწევს. Რუსები აიძულებენ ჩვენ მოქალაქეებს საკვების მიღების სანაცვლოდ საფლავები გათხარონ. Ჩვენ უკვე მივიღეთ ბევრი ქალი და ბავშვი, რომლებიც ჩავიდნენ მარიუპოლიდან და მის გარშემო მომდებარე ქალაქებიდან და სოფლებიდან ზაპოროჟიეს მისაღებ ცენტრში. კიდევ რას ვნახავთ ავტობუსებში, არ ვიცით. ჩვენ მზად ვართ ყველაფრისთვის: დამწრობების, მოტეხილობების და ჭრილობების, ასევე რესპირატორული ინფექციების გასამკლავებლად. ასევე მზად ვართ გადავარჩინოთ ორსული ქალები, ბავშვები. ჩვენ ყველა აქ ვართ და ჩვენი ჯანდაცვის სისტემა კარგად არის მომზადებული. გაეროს ოფიციალური პირები კომუნიკაციაში არიან ხელისუფლებასთან. ჩვენ ვიცით, რომ ისინი გზაში არიან. Azovstalis karkhnis teritoriaze shturmi amdromde gzeldeba, mokhsenebat ik jariskatsebis garda da Azovis polkis garda imqopebian mshvidobiani mokhalakhebi, mat choris arian bavshvebi, aseve imqopebian daqeli adamianebi. Mariupolshi ofitsialuri pirebis ganzkhadebis mikhedvit amdromde rcheba 100,000-amde mokhalakhe, romelis evakuatsiis molodinshia.
Madloba Salome Bokuchava saubrobda pirdapir etershi. Ucrainis radas mimarta didi britanetis premier ministru, ma Boris Johnsonis gamosla sakanomdoblo organoshi ismenen Volodymyr Zelenskii da mtavrobis tsarmomadgenebi. Didi britanetis pirvelma pirma sitqvit gamoslis es aghnishna rom Iranis mimart Ukrainis tsinaghmdegoba samagaletoa mteli msoplioistvis. Amasdan Boris Johnsonis ganzkhadebit 300 milioni funtis odenobis mkhardechelis pargilebshi Ukrainas uakhloes kvirebshi damatebit iarakhs gaugzavlian. Qoveldghiurat Ukrainis udanashaulo khalkze raketebis da bombebis tsvimamodis. Putini agrzelebs tavis groteskul da ukanono kampanias Ukrainis mitsis dasakaveblat. Rusi jariskatsebi vegar itqvian rom aritsian rasaketeben. Isini chadian samkhedro danashaulebs. Chven vnakhet Bucha, Irpeni, Gostomeli da mravali sva adgili. Didi Britaneti qvelapers gaaketebs, rata mat pasukhi agon am omis danashaulebze. Me maqs erti gzavnili tkventvis. Ukraina gaimarjvebs. Ukraina თავისუფალი იქნება. Მე თქვენს ქუჩაში საკმარისად ვნახე უკრაინელი ადამიანების სიმამაცე და თავისუფლების სიყვარული. კრემლმა ვერ გათვალა და დაუშვა საშინელი შეცდომა. ჩვენ ყველას ჰქონდა მოსმენილი რუსული პროპაგანდა, რომ რუსული ჯარი დაუმარცხებელია და რომ უკრაინა რამდენიმე დღეში დაეცემოდა. მეა მის არ მჯეროდა და უკრაინამ დაამტკიცა სიმართლე. ეს არის უკრაინისთვის ყველაზე წარმატებული დრო, ეპიკური თავი თქვენს ეროვნულ ისტორიაში, რომელსაც გაიხსენებენ მომავალი თაობები. Situat Albanetis Parlament mimarta Ukrainis prezidentma Volodymyr Zelenskim kanomdebleps Ukrainashi shekhneli vitareba gaatsno da ganatskhada rom rusuli agresiis mskhvarbli qovelghiurad izrdeba mat choris arian bavshobits. Ukrainis prezidentma Albanets stkhova rusuli gemebisatvis portebi daketos. Ყოველი უკრაინელი მთვარის გამოჩენას მშვიდად ვერ უყურებს. Სარაკეტო იერიშების გამო ყოველი დღე საშიშია. Ყოველდღიურად ჩვენ ასეთ რეალობაში გვიწევს ცხოვრება. Რუსული შემოჭრის შედეგად უკვე 220 ბავშვი დაიღუპა, ხოლო 406 დაიჭრა. Რუსეთი აგრძელებს თავდასხმებს და ცდილობს გაანადგუროს უკრაინული ქალაქები და სოფლები, ისევე როგორც გაანადგურა ერთდროს კარგად მოწყობილი და განვითარებული ქალაქი აზოვის ზღვის ნაპირზე. მარიუპოლი განადგურებულია. Europa ახლა სანქციების მეექვსე პაკეტზე საუბრობს, რომელშიც საუბარია ემბარგოზე რუსული ნავთობპროდუქტების წინააღმდეგ. მოგიწოდებთ, დაკეტოთ პორტები რუსული გემებისთვის. Საომარი მოქმედებების პარალელურად კრემლი უკრაინის ხელისუფლების დისკრედიტირებას ცდილობს. ზელენსკის არავითარი სამშვიდობო ხელშეკრულება არ სჭირდება მისთვის მშვიდობა დასასრული, აცხადებს დიმიტრი მედვედევი. Რუსეთის უშიშროების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილის თქმით, ზელენსკის მშვიდობა არ სურს, რადგან მას ან მოსკოველებთან შეთქმულების გამო ჩამოახშობენ, ან კონკურენტები ომის წაგებისათვის გადააყენებენ. Zelenski გააგრძელებს ფულისა და იარაღის მოთხოვნას დასავლეთისაგან, რაც დაამტკიცებს, რომ ის თამაშია, რომ ის არის ევროპული დემოკრატიის უკანასკნელი ბასტიონი, რომლის ნაწილება დამსხვრევა სურს, დათვს წერს მედვედევი. Emmanuel Macron, Vladimir Putin, se saubra, satelefonul saubari, ursa, zemet, hans, gagrzel, da, gavcele bune informații, humanitarul, derepnevi, sakit, habigane, hilas. Es Vladimir Putin, tan Emmanuel Macron, ispiroli saubari, homașem, de grad, saprangetis, prezidentul, miuri, vaditai. Israeli Rusetisgan bodish selodeba. Israeli sagaru sakmeda ministri kolega Lavrovs isev akritikebs. Ambobs rom Tel Avivi qvelapers gaaketebs, rom Moskovtan kargi urtiertoba sheenarchunos, tumsa arsebuli zvari ukve gadakvetilia. Rusetis sagareu tsqobashi ki atskhadeba rom Israeli sagaru sakmeda ministris ganskhadebebi Israelis amjamindeli khelisuflebis kursa chvenebs, romelits Kievis rezhimis mkhardasaqerad aris mimartuli. Tsnobisatvis Lavrovma Zelenskis kritikisas tkva rom Hitlersats khonda ebrauli sisxe. That Israel is preserving the status quo on the Temple Mount. Just mentioned this is the first Რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის სერგეი ლავროვის განცხადება არის უპატიებელი სკანდალი. ჰიტლერი არ იყო ებრაული წარმოშობის და ებრაელებს არ დაუხოცართ საკუთარი თავები ჰოლოკოსტის დროს. ჩვენ ყველა ღონეს მივმართავთ, რომ რუსეთთან კარგი ურთიერთობა შევინარჩუნოთ, მაგრამ არის ზღვარი და ამჯერად ზღვარი გადაკვეთილია. რუსეთის მთავრობამ ებრაელ ხალხს ბოდიში უნდა მოუხადოს. Საქართველოს შესახების საუბრა ეუთოში ამერიკის ელჩმა მაიკლ კარპენტერ სახელმწიფო დეპარტამენტში გამართულ ბრიფინგზე მეორე ფრონტის გახსნის შესაძლებლობაზე ეკითხეს. დიპლომატის განცხადებით საქართველოს მთავრობა პასუხისმგებლობით იქცევა, როდესაც საქმე ეხება აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონებს. მისივე თქმით, შტატები საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას მტკიცედ უჭერს მხარს.
ჩვენ ფიქრობთ, რომ საქართველოს მთავრობა იქცევა დიდი პასუხის მგებლობით, როცა საქმე ეხება მის ტერიტორიებს, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებს. ჩვენ, რა თქმა უნდა, მტკიცედ ვუჭერთ მხარს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო და აღიარებულ საზღვრებში. ამ მომენტში, როგორც ყველა იცით, საქართველოში ადგილზე წარმოდგენილია ევროკავშირის საადამკვირვებლო მისია. ეუთოკი მონაწილეობს ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმში, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონების ადმინისტრაციულ გამყოფ ხაზებზე. ჩვენ ვაგრძელებთ სიტუაციის მონიტორინგს. გასულ კვირას დნესტრისპირეთში რამდენიმე აუხსნელი აფეთქება მოხდა და ჩვენ ვაგრძელებთ სიტუაციაზე ყურადღებით დაკვირვებას. ეუთოს მანდატი მოიცავს მოლდოვაში, დნესტრისპირეთში და მის გარშემო უსაფრთხოების ვითარების მონიტორინგს და, რა თქმა უნდა, თვალს ვადევნებთ ასევე ყარაბაღს, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთს. Putinმა უნგრეთი წინასწარ გააფრთხილა უკრაინაზე თავდასხმის შესახებ. ამის შესახებ უკრაინის ეროვნული თავდაცვის და უშიშროების საბჭოს მდივანი ალექსეი დანილოვი ირწმუნება, მისივე თქმით, უნგრეთს უკრაინის ნაწილის წართმევის საკუთარი გეგმები ჰქონდა. უნგრეთი ღიად აცხადებს რუსეთთან თავისი თანამშრომლობის შესახებ. მეტიც, ის წინასწარ იყო გაფრთხილებული პუტინის მიერ იმის შესახებ, რომ ჩვენ ქვეყანაზე იქნებოდა თავდასხმები. თქვენ ნახეთ მისი პოზიცია: უნგრეთს უკრაინის ნაწილის წართმევის გეგმები ჰქონდა. ის რატომღაც მიიჩნევდა, რომ შეუძლია წაიღოს ტერიტორიის თავისი ნაწილი. ეს არასდროს მოხდება. ნახოთ, რა შედეგები იქნება ამ ომის შემდეგ ამ ქვეყნისთვის. ქართული მხარე უკრაინის დაზვერვისგან ისევ მტკიცებულებებს ითხოვს. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით ბრალდებები მძიმეა და კიევმა არგუმენტები უნდა წარადგინოს. უკრაინული ინსტიტუციების განცხადებებს ფასი ეკარგება, არადა როცა ომია, მნიშვნელოვანია, რომ ინსტიტუტებმა სერიოზულობა არ დაკარგონ, ამბობს შალვა პაპუაშვილი. ცნობისათვის საუბარი რუსული სანქცირებული პროდუქციის რეექსპორტთან დაკავშირებით უკრაინის დაზვერვის განცხადებაზეა. Სამწუხაროდ, ასეთმა არასერიოზულმა ბრალდებებმა ფასი დაუკარგა ასეთ სახის განცხადებებს. ხედავთ, რომ უკვე ჯერადობამაც კი იმატა ასეთი განცხადებების და მას არც რაიმე შედეგი აქვს, არც იმ კუთხით, რომ სერიოზულად მოხდეს საზოგადოებაში თუ საექსპერტო წრეებში, და მათ შორის ოპოზიციაც კი ნაწილობრივ ხედავთ, რომ უკვე ასეთ განცხადებებს არასერიოზულად აღიქვამს, როდესაც ხდება ბრალდებების წამოსროლა საქართველოს მიმართ, ისე რომ არანაირი მტკიცებულება არ არის. ანუ სამწუხარო ფაქტია, რომ ეს ასეთ მოვლენასთან გვაქვს საქმე. ამ ინსტიტუტების განცხადების ფასი ეკარგება, არა და ასეთ მდგომარეობაში, როდესაც არის ომი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, რომ სერიოზულობა არ დაკარგოს ამ ინსტიტუტებმა. Республиკური საავადმყოფოს მენეჯმენტი შეიცვალა, რას უკავშირდება საკადრო გადაწყვეტილებები. უკვე ყოფილი დირექტორი ლევან გოფოძე აცხადებს, რომ მთავარი მიზეზი სიახლის საჭიროება და სხვა გარემოებებზე მასთან არც ჯანდაცვის სამინისტროს უსაუბრია. ის რესპუბლიკურ საავადმყოფოს 2018 წლიდან ხელმძღვანელობდა. თანამდებობაზე აღარ არის ჯავარა უგრეხელიძეც, რომელიც დირექტორის მოადგილის პოსტს იკავებდა. თანამდებობას აღარ იკავებს კლინიკური დირექტორი ნოდარ ჩილგურძის. ასევე ეს ცვლილებები რას უკავშირდება უცნობი არის. არის თუ არა ეს დაკავშირებული შემოწმებასთან? ცნობილია მხოლოდ ის, რომ რესპუბლიკურ საავადმყოფოში ერთი კვირა შესულია ჯანდაცვის სამინისტროს აუდიტის სამსახური, რომელიც კორონავირუსის პერიოდში გადარიცხული თანხების გამოყენების მიზნობრიობას სწავლობს. იქამდე რამდენიმე დღით ადრე მინისტრმა განაცხადა, რომ გარკვეულ კოვიდ კლინიკებში გადარიცხული თანხები, რომელიც ექთნებსა და ექიმებს ეკუთვნოდათ, მათ არ მიუღიათ. აქვე ზურაბ ბაზარაშვილმა არ გამორიცხა, რომ მსგავს შემთხვევებში მენეჯმენტის პასუხისმგებლობის საკითხი დამდგარიყო. Brudebi chem kirurgiashi ase vtkvat svanairat ro shevkhedot am situatsias me gakhavat tsavis universitetis professori kirurgi da qavs studentebis vastavli aks chupebi da isev gavagzelebt chem kveu sakmianobas konkretuli mizezi ro rato daris tvis mokhtes shvleba ram namtulat arutkar tomsaga me isedats magaze fikrobdi ibitoro mogexereba chem chartulobis tkomareba moitkhos pro mezquradgebas me ში დავწერე განცხადება თვითონ დღეისთვის უკვე არ იბრძანება ლიკას საქმეების შესახებ. მოგვიანებით მერე მოგცემთ კომენტარს. და რა ინფორმაცია გაქვს თქვენ შესული არის აუდიტი? როგორც კი მექნება ინფორმაცია, გეტყვით აუცილებლად. ყველა კლინიკაში აუდიტი სამსახური, ეს ნორმალური პროცესია. მონიტორინგის ჩვეულებრივი მიმდინარე რეჟიმი. და თავად რა მიზეზს უკავშირებს? სხვადასხვა განყოფილების დამატება და ახალი ძალის საჭიროება. ეს არის ოფიციალური განმარტება ჯანდაცვის სამინისტროდან. მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ რესპუბლიკურ საავადმყოფოში ცვლილებები არ უკავშირდება აუდიტის სამსახურის მუშაობას და თანხების არამიზნობრივად ხარჯვას.
Aram xolot sahem te poklonik abshanu kerto klonik abshit aris mishnalovanit slule be biradkan. Axali kare moye be bidan kamon din ar klonik abs axali mimartule be bistamet abashchir debat servise biskadat xobat aste shemdek. Amastan tak abshire bit tats respublikur saot xobashi aris mishnalovanit slule be bi. Arse bolu management is mishnalovanit natsilir cheba klonik ashi ta uxent xolot ben sal sal ke im mimartule be sroman mimartule be bistat axam axamde xam xoanelotnen auditi ke mimart როგორც ფინანსურ ნაწილს, ისე ინფექციების კონტროლის ნაწილსაც ჯერჯერობით სწავლობს და დასკვნა შემდეგ პერიოდში დაიდება. თუმცა რაღაც დარღვევები გლობალური ჯერჯერობით დადგენილი არ არის საბედნიერო. Borjomshi Kmarma Tsols Dana Tekusme Gerdart, Kakatsi Dakabulia, Mastina Saripatam Roboko Sheparda, Kaliki Klinika Sherchabada, Misim Gomaro Bastabuluria. Conflictul s-a afișat, gamuzebis informații, urmează și ulițele smama ca smager. Sidetr Sema, șamdekit sos danit bralobiti, rilobabi mie, ca nemačeri zgumkerdizda, zurgi sareșe. Mezoblebi obiarom s-a afișat, ma urzășe, udine, klinika și dacere likali, tavad mi-i vane, stare damis dam sa hurabit mohehta, mi-i gadarcena. Danișaul este oficialul motivului ucnobia, ahloblebi ashadeberom, kals mușauba surda, reset mudzala de ugrzalavda. Avant copiilor, umilesc ara naieri, ara perici, n-ar da udge boda, da vera pești vor șeu tulidi tu eravin. Vicavit, da zabuli, sul șeșine buli, sul depresiepsi, ver vișorebdit tavidan. Și și, îți scora ce-mi filmă, tu rameti țelizati. Mie ar vestre bodi, mie magdus ar vicavi. Da vina hex situație rații, o dar atvoi la mitis. Da, ce vrem, da si scriane buli, e gdu zirs. Vicaz de dam rod și am cinia ro sudipiri conta ambas. Camu ixa da, meu gle sa navida, meu ore sa artuze. Sa na mi mana mo irbina, zic ibe bise vida da, kmar sutra ra mohta da, isuk angamo qua. Manam de am aracatsma mo astro aseti ubedureba. Teksmeti ciriloba konia gogos. Avela organo da ziane buli, ak gultan milimetre biat stenao. Tu din ebit, ce mă uită pacienti, o să-ți uit medicinii scalbatoni, o să-ți conda, am vrut să-ți dau zi anebat, si vii era mic mic anebuli. Și să vă amintesc că câte operații, ce au dat asta, chirurgiul de operație, trei glomare, obi, dar mă copil de la Gustav Staus, e copil de post-operație, ugam copil de la. Experta bijgupi mușaps ca a disobol șalau și criminalista bedeben uricele sunt gauci în arabuli samut zdarvațele scali scheder samartal damțolebs, dar argulis mezobli sahlis mim de bare teritoria cu teli lenti tak șemu sa scrule. Kali orieta soțel zgauci în arda gamut zebi statu sahali gare mai bagi ujahis mim martva gahta. Kali sahlobla bi obiarom matma mezobel matana soplos mu, oarom kali ger sahli auda ceaketele șemdeki, sakutari sahlis ezu și damarham. Chemu fizicului coleva, aia mi damos. Ce ora tarzi? Espanetii masobrivi zarsus braldebit sakartvelos sami mokalake daakaves 40 lamde mamakatsebi Valensiaši aiqvanes. Poliția mat 10-ze meti sakhlis zarsos edaveba. Daakavebuli kartvelebi sacxorobeli sakhlis chregisas amoghebulia didi odenobit zvirpaseuloba puli da is khelsatsqoebi romlitats isini sakhlis kars dazianebis gareshe khsnidnen. Aghmochta rom mat moqobeli khondat sakhelosno sadats gasaghebebs amzadebdnen. Hatia Dekanoidzem, Jandacis Komitetis, Hnomaze, Imekime, Bismusmena, Moitchova, Romotac, Mihail Sakašvilis, Jamtalobis, Mgomarov, Bisheshev, Daskuna, Dades. Kabo ida penitenciuri sistemi, sam medicino, sam sahuris, armo madgele, Bismusmenis, Inedadabitac. Amestarogurts, Hatia Dekanoidzem, Garec, Hada, Iandru Šemdek, Experta, Džgups, Mihail Sakašvilis, Monahole, Bisheshev, Zloboba, Arecleva. Man komitetis tam ždamaris Dimitri Hundadzes, ta parlamentis vicespeakers, David Sergeengos, Rogurts Ekimeps. Hova Sakašvili, Iradad Muina, Hulon, Tamis Mgomarov, Adgilze. Pasuhat Dimitri Hundadzem განმარტა რომ პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტი კლინიკურ საკითხებში არ და ვერ შევა. Კი, პასუხს გავცემ და მე მოხსენ და
Tot specialuri mosmena, baton Dimitri, im echimebis vinsca, eta dascuna, prezența acașurii, ce am talut băsând, dacă aș repete, să iertim indact haot, mă uit oiot. Entețul sistemului s-a samedit în centrul Sarma Madgirlebi, Maciolis, departamentul directorului, și s-a zlăbelia, te zogodat expertiza ce am nici not, tunda ca iar tășorul s-a expertiza, într-o chidă gime Europe. Ei s-ar arăți folos ce unii partei s-a chitri. Am așa și de bat, dar gobrul Iugan Hilva, tam pe picropo, dar gobrul Iugan Hilva, ris, o la sori gamu savali, imisatuis, rom, ignas, sora diagnostirebuli, da sora dagegmili, raris, sau că te sugamu savali, imisatuis, rom, Mihail Sakașvili, Jamtilova, i-a fost datsuli, misi Jamtilova, monitoring, imim din areops, tumca, ehlas, kide bitrom, kide, čaverevit, როგორც ტექნიკური და ორგანიზაციული საკითხების ზედამხედველობის კუთხით, მაგრამ აქვე კიდევ გიმეორებთ კლინიკურ საკითხებში, თარგობრივ საკითხებში ჩვენ არ და ვერ შევალთ. Mihail Sakašvilis ციხეში ადვოკატი შეხვდა, მისი თქმით Sakašvilis ტრანსპორტირება საზღვარგარეთ სასწრაფოდ უნდა მოხდეს, რადგან მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა კრიტიკულია. Მისი მდგომარეობა არის ბევრად უფრო მძიმე, ვიდრე იყო რამდენიმე დღის წინ. Ის არის დაახლოებით იგივე მდგომარეობაში, რა მდგომარეობა ის იყო შიმშილობის ბოლო ეტაპზე. Პრაქტიკულად ვერ იღებს საკვებს, მკურნალობის მეთოდები პემბეოცას მსახურში არ შეცვლა, არის იგივე, რაც არის არასათანადო და ვერ უზრუნველყოფს მისი ჯანმრთელობის დაცვას. ამიტომ აუცილებელია მისი გადაყვანა სამკურნალო დაწესებულებაში, სანამ ჯერ კიდევ ეს შესაძლებელია და სანამ ამისი დრო ჯერ კიდევ გვაქვს. Mihail Sakašvilis ოჯახის და გუნდის სტრატეგიას ოპოზიციის ნაწილი იწუნებს. Ხელისუფლების ოპონენტებს შორის არიან დეპუტატები, ვისაც მიაჩნიათ, რომ აქციების ანონსი წარუმატებელია და მიზნის მისაღწევად საჭირო მხარდაჭერა ნაციონალურ მოძრაობას არ აქვს. Საპროტესტო გამოსვლები და საერთაშორისო პარტნიორებთან კომუნიკაცია არის უალტერნატივო გზა Mihail Sakašvilis საზღვარგარეთ გადასაყვანად ყოფილი პრეზიდენტის გუნდის შეფასებით. Savaraudot, ჩვენ გვექნება აქცია, მოვითხოვთ ხელისუფლებისგან ერთ რას, ადამიანს შეუნარჩუნოთ სიცოცხლე. Აქ აუკი აღარ არის ლაპარაკი არანაირ ანუ შეწყალებაზე, შეიძლება გადავადებული იქნას სასჯელი. Მე ჩვენი ოჯახი და საზოგადოება ვითხოვთ ერთს, პირველ რიგში შეუნარჩუნოთ სიცოცხლე და დანარჩენი შემდგომ გაირკვევა. Seriozulat შეხედონ აღნიშნულ მდგომარეობას, ვიდრე ვინც არ გამოდის, ვინც ვინახულა ქვეყნის მესამე პრეზიდენტი, აბსოლუტურად ყველა აღნიშნავს იმას, რომ მდგომარეობა დამძიმებულია, პრობლემა აქ ის კი არა, იმაზე კი არა, რომ საუბარი რო საკვებს არ იღებს, ვერ იღებს, იმიტომ რომ არ აძლევს მისი ჯანმრთელობა იმ საშუალებას, რომ საკვები მიიღოს. ჩვენი მხრიდან რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის რა თქმა უნდა მაქსიმალური კომუნიკაცია საერთაშორისო ჩვენს პარტნიორებთან. ამავდროულად რა თქმა უნდა თუ კი მაგისი ასე ვთქვათ შესაძლებობა იქნება რა თქმა უნდა აქციებსაც გავმართოთ. Რა სერვის ვერ იღებს Mihail Sakašvili პატიმრობის პირობებში? Კითხვას ქართული ოცნება სვამს. მართულ გუნდში ირწმუნებიან, რომ ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობის უზრუნველყოფისათვის ყველაფერი კეთდება, თუმცა თავად Mihail Sakašvili ამთანით სპეკულირებს. პარლამენტის თავმჯდომარე მოუწოდებს ექს-პრეზიდენტის ოჯახის წევრებს და მომხრებს დაითანხმონ ის სამედიცინო მომსახურების მიღებაზე. Ზოგად ადამიან დონეზე დასკვნა რაც შეიძლება გამოვიტანოთ არის ის, რომ როგორც ჩანს Mihail Sakašvilis აქვს დეპრესია და აქედან გამომდინარე საჭიროებს სამედიცინო მომსახურებას. იუსტიციის სამინისტრომ განაცხადა, რომ ეს ამ სახის სამედიცინო მომსახურების შეთავაზება მისთვის ხდება და ის ამბობს უარს. თუ კი ვინმეს ახლა გული შესტკივა, პირველ რიგში უნდა იყოს დაკავებული იმით, რომ დაითანხმოს Mihail Sakašvili, მიიღოს სამედიცინო სერვისი. ტერმინი გადაყვანაც ხედავთ, რომ მანიპულაციის საკითხი გახდა. მანიპულაცია იმაში მდგომარეობს, რომ ეგრეთ წოდებული გადაყვანა ყველა შემთხვევაში რატომღაც განიმარტება ქვეყნის დატოვებასთან და სასჯელის თავის არიდებასთან. რაც კიდევ ერთხელ გვაფიქრებინებს ჩვენ იმას, რომ არის ცდელობა, რომ სინამდვილეში საქმე გვაქვს იმასთან, რომ რაიმენაირად თავი არიდოს Mihail Sakašvilis იმ სასჯელს, რომელიც სამართლიანად იქნა მის წინააღმდეგ. Ჩვენ უკვე მერამდენე წრეზე მივდივართ, აღარ ვიცი, ჯერ კიდევ შემოდგომაზე დაიწყო სამწუხაროდ პატიმარმა Sakašvilis-მა თავისივე ჯანმრთელობით მანიპულირება. რა სერვისი არ მიეწოდება პატიმარ Sakašvilis-ს? კონკრეტულად ამაზე ვერავინ ვერ საუბრობს. ის, რომ ეხლა მას უნდა უცხოეთში იყოს და არ უნდა ციხეში, ასე რამდენიმე ათასი პატიმარია, რომელსაც ამის სურვილი გააჩნია, მაგრამ სამწუხაროდ ეს სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპებს ეწინააღმდეგება. თუ ადამიანი თვით დაზიანების რეჟიმშია,
ეს ეხა არნიშნავს იმას, რომ მას განუკურნებელი სენი ჭირს, რაც შეიძლება გახდეს საფუძველი გათავისუფლების. მომაბეზრებელი გახდა მათემან სააკაშვილის და მათი მხარდამჭერების ესეთი განცხადებები, მათ შორის აქციებთან დაკავშირები და საზოგადოებას მათი აღარ სჯერა. Mihail Saakashvili's ჯანმრთელობის საკითხზე სრულად პასუხისმგებელია სახელმწიფო, აცხადებს ევროკავშირის ელჩი. კარლ ჰარცელის თქმით, პირველ წყაროდან არ აქვს ინფორმაცია ექს-პრეზიდენტის მდგომარეობაზე, თუმცა ბოლო ცნობები შეშფოთებულია. Მე არ მაქვს ინფორმაცია მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის შესახებ პირველ წყაროდან. ასევე არ ვარ ექიმი, რომ სწორი შეფასება გავაკეთო, მაგრამ შეშფოთებული ვარ ბოლო დროს მიღებული ცნობებით, მათ შორის სამედიცინო ექსპერტებისგან, მის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. ჩემთვის და ევროკავშირისთვის გადამწყვეტი მომენტი არის ის, რომ ბატონი სააკაშვილის ფიზიკურ და ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე პასუხისგებლობა სახელმწიფოს ეკისრება, არა როგორც პოლიტიკური არჩევანის საკითხზე, არამედ როგორც ადამიანის ფუნდამენტური უფლების საკითხზე. კარლ ჰარცელს კითხეს ევროკავშირისათვის კითხვის გადაცემის პროცესზეც. ელჩის განცხადებით ვადები დაცული იყო, კომისიის დასკვნას კი მოლდოვა, საქართველო და უკრაინა ერთი თვის შემდეგ მიიღებს. პრემიერ-მინისტრმა ჰარცელს ევროკომისიის კითხვის პირველი ნაწილი გუშინ გადასცა. დოკუმენტი 379 კითხვისგან შედგებოდა. ის პოლიტიკური და ეკონომიკური კრიტერიუმებით აფასებდა საქართველოს მზაობას, მიიღოს კანდიდატის სტატუსი. მეორე ნაწილზე პასუხები მთავრობამ 13 მაისამდე უნდა გასცეს. პატივია, რომ კითხვის პირველი ნაწილის პასუხები მივიღეთ. გვაქვს მოლოდინი, რომ მეორე ნაწილსაც მალე მივიღებთ. ეს ძალიან კარგია. დროის ხაზი კარგად იყო დაცული. ამ პროცესში მნიშვნელოვანი არა სისწრაფე, არამედ პასუხების ხარისხი. ევროკომისიისგან ძალიან ობიექტური შეფასება იქნება, თუ რამდენად შეესაბამება საქართველოს მისწრაფება ევროკავშირის ღირებულებებსა და ეკონომიკის საკითხებს. კომისიის დასკვნა მოლდოვას, საქართველოს და უკრაინის შესახებ ერთი თვის შემდეგ იქნება. მთავრობაზეა დამოკიდებული, გამოაქვეყნებს თუ არა კითხვას და პასუხებს. მივესალმები, რომ კითხვაზე პასუხი მთავრობამ გაასაჯაროვა. ევროკავშირის კითხვის შესახებ გერმანიაში ბერლინის კედელთან გააკეთა განცხადება სალომე ზურაბიშვილმა. პრეზიდენტი ვიზიტს განაგრძობს. სალომე ზურაბიშვილი უკვე შეხვდა გერმანულ კოლეგას. ევროინტეგრაციის პროცესში საქართველოს მხარდაჭერა და რეგიონში არსებული მდგომარეობა, ეს ის საკითხებია, რომელიც ოფიციალური ინფორმაციით ორი ქვეყნის პრეზიდენტებმა შეხვედრისას განიხილეს. ბერლინის კედელი არის ჩვენთვის ყველასთვის, უკრაინელებისთვის, ქართველებისთვის, მოლდოველებისთვის ყველაზე დიდი მაგალითი, რომ ყველაფერი შესაძლებელია, რომ ყველაფერი თავდება. ბერლინის კედელიც დაინგრა, საბჭოთა კავშირიც დაინგრა და არაფერი არ არის შეუძლებელი. გუშინ შევიტანეთ ჩვენი კანდიდატურის კითხვარი ევროკავშირში, ხვალ გავხდებით ევროკავშირის წევრი და ეს არის ყველაზე დიდი იმედი. შვედეთის ელჩი მიიღო პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით. განხილვის მთავარი თემა ევროკავშირის წევრობაზე გაკეთებული ოფიციალური განაცხადი იყო, მიმოიხილეს საქართველოსა და შვედეთის ურთიერთობები. დღეს ერაკლი ღარიბაშვილი ჩეხეთის პარლამენტის სენატის პრეზიდენტს შეხვდა. ოფიციალური ინფორმაციით ყურადღება გამახვილდა ორ ქვეყანას შორის არსებულ თანამშრომლობაზე, მათ შორის საკანონმდებლო ორგანოების აქტიურ ურთიერთობებზე. პრემიერ-მინისტრის თქმით, მისასალმებელია, რომ სენატის პრეზიდენტის ვიზიტის პარალელურად თბილისში იმართება ერთობლივი ეკონომიკური კომისიის მორიგის ხდომა. საქართველოს, როგორც ნატოს მოკავშირე ქვეყნის მხარდაჭერა იყო საუბრის თემა ატლანტიკურ საბჭოში. ვაშინგტონში ნატოს მადრიდის სამიტზე განსახილველ საკითხებზე მსჯელობდნენ. ითქვა, რომ ალიანსის ვალდებულებად უნდა ექცეს ყველა იმ პარტნიორის დახმარება, რომელიც რუსეთისაგან აგრესიის პირდაპირ საფრთხეს განიცდის. ნატოს სამიტამდე ორი თვეა დარჩენილი. ამერიკის თავდაცვის უწყების ხელმძღვანელობა დღეს ალიანსის მომავალი შეხვედრის საკითხებს განიხილავდა. შეხვედრაში ლიეტუვის თავდაცვის მინისტრი და უსაფრთხოების სფეროს სპეციალისტებიც მონაწილეობდნენ. ჩვენ სხვა ეპოქის 2010 წლის ნატო სტრატეგიული კონცეფცია გვაქვს. ახლა მისი განახლების მომენტი დადგა და ლიდერები ამაზე შეთანხმდნენ. ყურადღება უნდა მივაქციოთ იმ ერთიანობას, რომელიც ნატოში ვნახეთ. ეს ერთიანობა უნდა იყოს დამყარებული ნატო სტრატეგიულ კონცეფციაში, უმთავრესი მიმართულებებით, რაც საიმედო თავდაცვას და შეკავებას გულისხმობს. ეს შესაძლებლობებზეა დამოკიდებული. ამ საკითხს დიდი ყურადღება დაეთმობა და ბევრი დისკუსია იქნება. ოფიციალურად უნდა გახდეს ალიანსის სტრატეგია ის, რასაც ჩვენ ბოლო თვეებში უკრაინის დახმარების მხრივ ვაკეთებთ.
Alianțis valdebule badunda ictes ყველა იმ პარტნიორის დახმარება, რომელიც რუსეთისგან აგრესიის პირდაპირ საფრთხეს განიცდის. Არა მხოლოდ უკრაინა, არამედ საქართველო, მოლდოვა, შესაძლოა სხვა ყოფილი საბჭოთა სახელმწიფოები, ასევე ნატოს ქვეყნები, რომლებიც ამ თვალსაზრისით დამატებით დახმარებას საჭიროებენ. Unda miecodot auzilebeli sașvelebebi rata șiakavon, tavida icuan agresiizgan, dar naklep savara odo gahadon putinistuis imizga keteba, rasac Ukraina șiaketebs. Erevanში მთავრობის გადადგომის მოთხოვნით აქციები მიმდინარეობს. Დემონსტრანტებმა ერევნისა და სევანის დამაკავშირებელი გზატკეცილი გადაკეტეს. Პოლიციამ უკვე 117 მომიტინგე დააგავა. Სომხეთის დედაქალაქში ოპოზიციის საპროტესტო აქცია დღეს დილიდან განახლდა. Სომხური მედიის ცნობით აქტივისტებმა კვლავ სცადეს რამდენიმე ქუჩის გადაკეტვა. Როგორც ოპოზიციის ლიდერები აცხადებენ, ისინი საყოველთაო დაუმორჩილებლობას იქამდე გააგრძელებენ, სანამ სომხეთის პრემიერი და მისი მინისტრთა კაბინეტის წევრები არ გადადგებიან. Ერევანში საპროტესტო გამოსვლები 1 მაისს დაიწყო. Გუშინ აქცია პოლიციამ 250 ადამიანი დააკავა. Სხვა თემებზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ.